სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ამინ. რამოდენიმე დღის წინ მოეწერა ხელი ხელშეკრულებას ევროკავშირთან ასოცირების შესახებ. და ეს მოვლენა აღინიშნა დიდი პომპეზურობით. თუმცა ჩვენ არ ვიცით, რა წერია დაახლოებით 1000 გვერდიანი ხელშეკრულებაში, რომელიც იქნა ხელმოწერილი. ცნობილია ჩვენთვის ის კულუარული დირექტივები, რომელიც გააჩნია ევროკავშირს ამა თუ იმ განსაკუთრებით მართლმადიდებლური ქვეყნების მიმართ. კერძოდ, მართლმადიდებლობის დამცრობის შესახებ, ეროვნული ცნობიერების დამცრობის შესახებ, ტრადიციული ღირებულებების დამცრობის შესახებ. თუმცა სიტყვით ამბობენ ერთს, მაგრამ ფარული დირექტივები სხვანაირია. ეს ბავშვმაც კი იცის უკვე დღესდღეობით. ჩვენ წინააღმდეგი არა ვართ ევროპის, ევროპელი ხალხის პირიქით გვინდა მათთან ურთიერთობა, ახლობლობა, მაგრამ რას წარმოადგენენ ეს კავშირები, ეს სხვა მსჯელობის საგანია. რაც შეეხება იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელსაც ქვია ფასეულობები, ტრადიციები, როგორც სარწმუნოებრივი თვალსაზრისით, ასევე ეროვნული თვალსაზრისით. მე მინდა წაგიკითხოთ ამონარიდები ერთი წერილიდან, რომელიც ეკუთვნის არქიმანდრიტ რაფაელს. რა არის ტრადიცია? რა აზრსა და მნიშვნელობას შეიცავს ეს სიტყვა? ზედმიწევნით თუ ვთარგმნით, ტრადიცია ეს არის ისტორიის მიერ მოპოვებული და დაცული მდგრადი ღირებულების გადმოცემა. ტრადიცია სულიერი მემკვიდრეობაა, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. ჩვენ ცხოვრობ დროში, როცა ტრადიციები გასაოცარი სისწრაფით ინგრევა და ქრება. თითქოს თუჯის საგორავი მიგორავს დედამიწაზე. თავისი სიმძიმით ხალხთა კულტურულ და სულიერ ღირებულებებს ანგრევს და ადამიანებს რაღაც ერთგვაროვან მასად აქცევს. მართლმადიდებლობა არსით და ფორმით ერთ-ერთი ყველაზე ტრადიციული აღსარებლობაა. ის მთლიანობაში იცავს იმას, რაც მოციქულებს ქრისტესგან ესმოდათ და გადმოსცეს ეკლესიას. მართლმადიდებლობაში შინაარსი განუყოფელია ფორმისაგან და თვით ფორმა არა გარეგან გარს, არამედ სიმბოლურ ენას წარმოადგენს, რომლის მეშვეობითაც იმის შინაარსი შეითვისება, რაც სიტყვაზე მაღალია. მართლმადიდებელი ეკლესიის რიტუალები ეს არა დაკანონებული წესჩვეულებებია, არა მოგონილი ალეგორიებია, არა მიმიკური ინსცენირებაა წმინდა მოვლენებისა, არამედ ეკლესიის საიდუმლო ენა, სულიერი არხებია, რომელთა მეშვეობითაც ადამიანი მეტაფიზიკურ სამყაროსთან ერთდება. მართლმადიდებლობა დროისა და ისტორიის ასპექტში საკუთარ თავთან იგივდება. ის ევოლუციას არ განიცდის, არ პროგრესირდება, არ ვითარდება მცირედან დიდისაკენ, დაბლიდან მაღლისაკენ. მან ცხოვრების სავსება სულთმოფენობის დღეს მიიღო და მას თავის საიდუმლოებებსა და წესჩვეულებებში იცავს, მაგრამ ინახავს არა როგორც მოგონებას, არამედ როგორც გაგრძელებას თვით სულთმოფენობისა. მოეკლესიურო ინტელიგენციიდან ზოგიერთნი ეკლესიას კონსერვატიზმის გამო საყვედურობენ. მათ ეკლესიას საერო ინსტიტუტებში ერევათ, სადაც ჩქეფს ადამიანური აზრი, ადამიანური ენერგია, რომელიც ეძებს ახალ ფორმებს, ახლებურ გამოსახვას, ახალ აღმოჩენებს. მეცნიერებაში ადამიანი შეუჩერებლად მიისწრაფის თვით დამკვიდრებისაკენ. ეკლესიის ცხოვრება დაფარული და საკრალურია. იმისათვის, რომ ეს გაიგო, უნდა შეეხო, უნდა შეხვიდე მასში. ეს კი ნიშნავს, რომ მისი ტრადიციებით იცხოვრო. ეკლესიისათვის ყველაზე მეტად უცხო ეს მშრალი რაციონალიზმისა და მკვდარი აბსტრაქციის სულია. ის ყოფიერება, რომელიც მხოლოდ ყოფიერების მეშვეობით მიიღწევა. ის ჭეშმარიტება, რომელიც
იმათვის ცხადდება, ვისაც მას ეძებს, ვინც მას ეძებს და მაშინ მათთვის ის ყველა სხვა მტკიცებულებაზე უმაღლესი სიცხადე ხდება. ტრადიციის მნიშვნელობის უკეთ წარმოსადგენად მაგალითებისა და შედარებისათვის საერო ტრადიციებს მივმართოთ, რომლებიც ისევე როგორც ყველაფერი კაცობრირი მეტად არასრულყოფილნი არიან, რომელი ფენა უფრთხილდებოდა ყველაზე უფრო თავის ტრადიციას, წარმოშობას, წესჩვეულებას და გვარის ღირსებას. ეს ფენა იყო არისტოკრატია, რომელმაც როგორც თავის უმაღლესი გამოვლინება რაინდობა წარმოშვა. რაინდი ვალდებული იყო თავისი ცხოვრება ტრადიციებისა და წესებისადმი დაექვემდებარებინა, რომლებიც მისი ცხოვრების არა მხოლოდ ქცევით, არამედ ზნეობრივ ხარეს წარმოადგენდა. უღირსი საქციელი საერთო სიძულვით ისჯებოდა, ხოლო ზოგ შემთხვევაში სამარცხვინო სასჯელით. თუ კი რაინდი თავს რაიმეთი შეიწვენდა, მას ტანისამოს ხდიდნენ და იარაღს უმტვრევდნენ, სახელსა და ტიტულს ყრიდნენ, რაც უსისხლო სასჯელს წარმოადგენდა. არისტოკრატია უმეტესწილად ის ფენა იყო, რომელიც თავისი ტრადიციებისათვის, თავისი წარმომავლობისა და საგვარეულო ღერბისათვის სისხლსა და სიცოცხლეს სწირავდა. პლებეებს არ გააჩნდათ ტრადიცია. მათ შესანახი და შთამომავლობისათვის გადასაცემი არაფერი ჰქონდათ. თუ კი რაინდების პოეზია მკაცრ კანონებს ემორჩილებოდა, პლებეების, მოქალაქეებისა და მოვაჭრეების პოეზია უმეტესწილად ხორცის კულტი და ტრადიციების გამასხარება იყო. ბორბოსათვის მეტად საყვარელი სკომოროსების წარმოდგენები ტრადიციების დაცინვასა და პაროდიებს წარმოადგენდა და ამასთანავე ისეთი ცნებებისა, როგორიცაა ღირსება, უბიწოება და ერთგულება. ჩვენ იმის თქმა სრულიადაც არ გვინდა, რომ მთელი წარმომავლებითი არისტოკრატია იყოს სულით არისტოკრატი. დესპოტიზმი, რომელმაც თავისი ბატონყმობის სახით ის იჩინა, უკვე სხვა მენტალიტეტია. რუსეთში არისტოკრატიის ნგრევა პეტრე პირველის დროიდან დაიწყო და რევოლუციით დასრულდა. გერმანიაში ნაციონალიზმმა გერმანიის არისტოკრატიის ნაწილი აიძულა ბრბოს გახოლოდა და მისი გემოვნება წაეხალისებინა. იქ არისტოკრატიის დაცემამ ფაშიზმს გზა გაუკვალა. ისტორია შურს იძიებს საკუთარი თავისათვის, როცა არისტოკრატია წყვეტს არისტოკრატობას, მაშინ ის პლებეის მონა ხდება. რევოლუცია ეს ტრადიციის გაშმაგებული ნგრევაა. ეს დარტყმა უპირველესად ტრადიციების მატარებლების წინააღმდეგაა მიმართული. რევოლუცია ბრძოლაა ეკლესიასთან, როგორც სულიერი ტრადიციების დამცველთან და უპირველეს ყოვლისა იმათან, ვინც არა მხოლოდ უარს ამბობდა რწმენისადმი ღალატზე. თვით სარწმუნოების შეცვლა არ სურდა, რაც შეეხებათ საეკლესიო რეფორმატორებს, რევოლუციონერები მათთან საერთო ენას პოულობდნენ. ამის ნათელი დადასტურებაა 9-წლიანი მმართველობა ნაციონალური რეჟიმისა. ხედავთ, როგორ ზუსტად განმეორდა ის, რასაც ეხლა თქვენ ისმენდით. ფაქტიურად ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო ბრძოლა ეკლესიასთან. ამასთანავე პარალელურად ტრადიციებთან, ეროვნულ ღირებულებებთან, ზნეობასთან. თქვენ გახსოვთ ის გარყვნილი ორგიები, რასაც მართავდნენ ეს გადაგვარებული ხალხი? გახსოვთ ის საშინელი დაცინვა, გამასხარება და ნგრევა, რომელსაც ეძახოდნენ ძველ სტერეოტიპებს. პირდაპირ აცხადებდნენ ასე, რომ უნდა დავანგრიოთ ეს ძველი სტერეოტიპები. ანუ აი სწორედ ის ტრადიციები და ფასეულობები, რომლითაც წარმოჩენილი იყო ჩვენი ერი ყოველთვის. და რა მოიტანა ამან? ამ რევოლუციამ, ნაციონალური მოძრაობის მიერ მოხდენილმა რევოლუციამ მოიტანა ფაშიზმი. ჩვეულებრივი ფაშიზმი, არაფრით განსხვავებული ადოლფ ჰიტლერის ფაშიზმისაგან. ისეთივე დევნა ადამიანების, ციხეების სავსე, სასტიკი მოპყრობა, მკვლელობები. ჩვენ
ეხლა ვიგებთ კიდევ საშინელ ფაქტებს ადამიანების საშინელი მკვლელობებისა, რომელსაც ისინი ახდენდნენ. აი ეს ადამიანები დღეს ბედავენ კიდევ და ხმას იღებენ. ფაშისტები, რომელთაც მოახდინეს რევოლუცია, რომელიც ებრძოდნენ ეკლესიას და ეროვნულ ცნობიერებას. და მე მეშინია და ვფიქრობ იმაზე, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან და მე განსაკუთრებით ხავს უსვა და ვგულისხმობ რესპუბლიკურ პარტიას. ვფიქრობ იმის შესახებ, რომ წარმატებით გააგრძელებენ ნაციონალური პარტიის მიერ ერის წინააღმდეგ და ეკლესიის წინააღმდეგ დაწყებულ ბრძოლას. და ამიტომ ძალზედ ფრთხილად და ყურადღებით უნდა ვიყოთ. ეკლესიაში რეფორმები ესეც მინი რევოლუციების სერია. გავიხსენოთ, მე მინდა შეგახსენოთ რამოდენიმე წლის წინ პრესაში გამოჩენილი წერილი, რომელიც ეკლესიის მართვის ახალ ფორმას ეხებოდა, ანუ სინოდალურ მმართველობას, რომელსაც ხელს აწერდა სამი მღვდელმთავარი. დასავლეთ ევროპის მიტროპოლიტი აბრაამი, ასევე მღვდელმთავრები გრიგოლი და ზენონი. ეს რეფორმა სინოდალური მმართველობისა, რომელიც თავის დროზე, სწორედ აი როგორც იყო აქ ნახსენები ამ წერილშიც, პეტრემ შემოიღო რუსეთში თავის დროზე, იმისათვის, რომ დაემცრო და დაეკნინებინა საპატრიარქო ინსტიტუტი. ამ მღვდელმთავრებს ჯერჯერობით არ შეუნანიებიათ თავიანთი ეს ქმედება და იმავე რანგში ისევე აგრძელებენ თავიანთ მსახურებას. აი სწორედ მათ სურდათ რეფორმის შემოტანა ეკლესიაში და ამ რეფორმას მხარს უჭერდა ნაციონალური მოძრაობა. ჩვენ ვიცით მათი ურთიერთობები ერთმანეთთან, თუ როგორი ურთიერთობები ჰქონდათ და აქვთ ახლაც. ადამიანებს, რომლებსაც ღრმა სულიერი მისტიკური გამოცდილება არ გააჩნიათ, არ ესმით თუ რა ლიტურგიკულ საგანძურს იმარხავს ეკლესია. მათ უნდათ ეკლესიას მათი საკუთარი გემოვნების სამსახური აიძულონ. უნდათ, რომ იმ დროის სულს, მოდას, გემოვნებას და წარმოდგენებს გამარჯვებულის ეტლზე მიბმული ტყვე ქალივით გახვენ. ამიტომ ეკლესიის ყოველგვარი დამოუკიდებლობა აღიზიანებთ. ტრადიცია არა მხოლოდ ისტორიული ცნებაა, არამედ ეთიკურიც. როცა ვამბობთ ადამიანი ტრადიციის გარეშე, იმას ვგულისხმობ, რომ ეს ადამიანი მოკლებულია ზნეობრივ და ქცევით საფუძველს, რომ მას არ აქვს ღირსებების გაგება, რაც შეაკავებდა, რომ ეს ცინიკოსია და ნიჰილისტი. როცა ვამბობთ, რომ ადამიანს არ გააჩნია ტრადიცია, ვგულისხმობთ, რომ ის მოკვეთილია ისტორიული ფესვისაგან, რომ ის თავის ერს არ ეკუთვნის და არ შეუძლია ვინმეს წარმოადგენდეს, გარდა საკუთარი თავისა. მაგალითად, ეხლა ჩვენ ვიტყვით, რომ ბოკერიას, ჩორგოლეიშვილს, თარგამაძეს თუ გაბაშვილს გააჩნიათ ეროვნული ცნობიერება, ღირებულება, ფასეულობები, ტრადიციები. ისინი არავის არ ეკუთვნიან, მხოლოდ გარდა საკუთარი თავისა. რამდენადაც მაღალია ადამიანის სულიერი კულტურა, მით მეტად უფრთხილდება ის საეკლესიო გადმოცემებს, რომელიც სათავეს მოციქულებიდან იღებს და ეკლესიაში ცოცხლობს. ეკლესია ეს სული წმინდის გამოცხადებაა, იქ არაფერია არასრულყოფილი, რასაც დამატება სჭირდება. არაფერია ცრუ, რისი აღმოფხვრაც გახდება საჭირო. არაფერია მცდარი, რისი შესწორებაც იქნება აუცილებელი. ყოველგვარი რეფორმა ეს არის ეკლესიის საგანძურის ძვირფასეულობათა შეცვლა, ალბი ქვებით და ალბი ლითონით. ყოველგვარი რეფორმა ეს ღვთისმსახურების მისტიკური სიღრმის დაკარგვა და წმინდა სიმბოლოთა დანგრევაა. თანამედროვე
წერლებიდან რომელიმეს ბიბლიის რეფორმირება და შესწორება რომ მოინდომებინა, წინასწარ მეტყველთა და მოციქულთა სიტყვები თავის შეთხზულთან აერია, მაშინ ბიბლია წმინდა წიგნი აღარ იქნებოდა, არამედ სუროგატად იქცეოდა. რეფორმატორებს სულთ იგივე უყონ საეკლესიო წესს და ლიტურგიკას. ჩვენ გასაოცარი მარგალიტები გვაქვს. ტრადიციის ზავსეასხმული. ეს არის ხაწერა, ძველი გალობა, საეკლესიო ენა და იულიანური კალენდარი, რომლის რიტმებსა და ციკლებშიც მიმდინარეობს ღვთისმსახურება. ასე რომ საეკლესიო დოგმატები, კანონები, ტრადიციები არ ექვემდებარება, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვავ, ევოლუციას, არ პროგრესირდება, არ იცვლება დროში, არ ხუნდება, როგორც იყო ის იესო ქრისტედან, მისი სწავლებიდან მოციქულების მიმართ, მოციქულებიდან მათი მემკვიდრეების მიმართ, მათი მემკვიდრეებიდან, წმინდა მღვდელმთავრებიდან, წმინდა მამებიდან, დედებიდან, რომელმაც ჩვენამდე მოიტანეს ეს საეკლესიო წესი, ასევე იქნება ჩვენგან დაცულიც და გადაცემულიც შემდეგ თაობებზე, ვიდრე იესო ქრისტეს მეორედ მოსვლამდე. ასე იქნება მარადის. ამიტომ ტყუილად როსნო კარგავენ ჩვენთან დაპირისპირებაში. მერთმა დაგლოცოთ და გაკურთხოთ.